ნერვები არ მომიშალოთ იცოდე. დაგაგლიჯობთ მაგ თმებს. თქვენ ძალიან კარგად მახსოვს, მე ძალიან კარგად შარშენ რა გამიკეთეთ ექსკურსიაზე, რომ დამაწყვიტეთ ნერვები. ერთი მუჭე წამლები დავლიე. ჩიჩაყვი გამეზარდა ეს ჩიყვი 3 სანტიმეტრით, კაცო. ვინ არიან ესენი? ისა, ხო ბავშვებო, რაც დაგაველეთ, მოიტანეთ? მოიტანეთ, ხო, ძალიან კარგი, აბა ამოვიკითხავ სიას. აჩმა, ვარ, ბაქლავა. ვარ მას. გათლილი კარტოფილი. ვარ მას. დანდური. ვარ მას. ეკალი. ვარ მას. მწვანილი. ვარ მას. დებილი, ხო, მწვანილის მეტი არაფერი არ მოიტანო ექსკურსიაზე. მწვანილი მეყოფა მე და წლის ბოლოს დაგიწეს მწვანილი ნიშანს. მწვანილი. ხო, ეხლა მომისმინე გოგო, მომისმინე ახლა რომ მოგჩიჩოთ მებით. არა და როგორ მიყვარს ეს მაიმუნი რა. ისა, ბავშვებო ეხლა სადაც მივდივართ ძალიან კარგად იცით, ხო? იქ ტელეფონი არ იჭერს. ამიტომ შეგიძლიათ რომ დაურეკოთ დედიკოებს და უთხრათ რა ხდება და რა მდგომარეობაც აქვს, რომ არ ინერვიულონ. კიდე რა მინდა მე? შენ კიდე გოგო მომისმინე. ხო დედა, ხო. მომისმინე. მომისმინე მეთქი. ხო. ეხლა მე მასწავლებელმა მათქვა რომ დაურეკეთ მშობლებს წინასწარ იქ ტელეფონი არ იჭერსო. მომისმინე ეხლა. საჭმელი მაგიდაზე დევს სამზარეულოში, ჭამეთ ეგ შენ და მამა. მერე ჩემი ძმა რომ მოყვეს უკვე იმასაც აჭამე. მერე დააძინე იცოდე და მამა ხო იცი 10 საათზე იძინებს ხო? მიუწექი იცოდე გვერდზე. რა მინდა? დამანებე თავი, მეც ხო უნდა ერთი დღე ხო უნდა დავისვენო რა მეც. რა გინდათ? დამანებე თავი რა, დამანებე. რა არის შვილო? ესეთი ქათამი დაგაბარე მე? ესეთი ქათამი დაგაბარე შვილო? გავსინჯავ მერეს, გადასაგდები იქნება წავიღებ მე. ეხლა ტყემალი ვინ წამოიღო? მე მას. ტყემალი. რა მივაყოლო მერე მაგ ტყემალს? მას, მძღოლმა ასე თქვა სოფლის გზაზე რომ გადავალთ გოჭი ჩემზე იყოს. მაშა, რა კარგია როგორ მიყვარს გოჭი და ტყემალი. შენ რა წამოიღე? მას. მე ქათამი წამოვიღე მას. ნახევარი ქათამი. ვაიმე ძალიან კარგი, ხო და წაგიყვან მარტო აქედან და იქიდან გამომეკიდე შენ. ავტობუსს. არანაირი ცოდვა არ არის. არანაირი ცოდვა არ არის, არანაირი ცოდვა არ არის. ვაიმე. ბოდიში რა. ეხლა მომისმინეთ. 4 საათამდე პირს არაფერს არ ვაკარებთ. რატომ? არაფერს არ ვკამთ. არ მაინტერესებს. აი დარდები თუ ხშიათ. всё, მორჩა გათამდა. აი დარდები. ბავშვებო, მომისმინეთ ეხლა. ეს ჩემი საქმე არ არის, მოგშიდე, მეც მშია, მაგრამ ვითმენ. 4 საათზე მიწევს წამალი და უზმოზე უნდა მშიერზე უნდა დავლიო და მივიღო. მოვითმეთ 4 საათამდე. დიახ, აბა რას ვიზავთ, ძალიან კარგი. კიდე ვინ არ ამყავს სიაში? ის გამახსენდა, ხო? მოდის ხატის მასწავლებელი დაგხატავ. თქვენ ვერ დახატავთ, თქვენ ვერ დახატავთ, ის იმუშავებს თქვენზე. კიდე მოდის მუსიკის მასწავლებელი. და კიდე მოდის ქიმიის მასწავლებელი. რა რატო კაცო, რა ღირს ღვინო? ღვინო ღირს ოჩახ საიდან იცი შვილო, ღვინო ღირს 5 ლარი. მერე ის ქიმიის მასწავლებელი რაღაცა საურებს, დაურებს, გაალაღლაღებს წყარში. რაღაცებს შეურებს და გამოვა. მე თუ არ დავლი 1 6-7 ლიტრი. გასხოვებული ყანწი თუ არ ხუხე, ხო იცი ვერ ვერთობი. ძალიანაც კარგი. გივიკო, რა კარგია რო არ წასულხარ. ვაიმე, დოდო, შენ რა გითხარი? ვერ მოდია, დედა რაღაცა მოკლა და იმას მიქნა რა. ნახე კიდე გავაფლიანთ, ამას უყურე ერთი რა. მოდი ბიჭო აქ. დედა ისე უცებ მიცივდება თათია მასწავლებელო. ისე უცებ მიცივდება ესა თუ არ ჩავაცვი ასე თბილად. თუ არ ჩავაცვი მოკა გამყიდა ამის განერვიულებს დოდო. გამააბა რა შვება. ვაიმე დებილი როგორ მეგიზღებით მოთე ვის აკავს დედას კავს ან მამას რა ვიცი. ვაიმე კაცო არ გამყიდა ამის სწავლებმა მართლა მოდი ჩარც გავყარე ბიჭო ხელი ჩქარა. მიდი შეგები. ჩქარა ჰა. მიდი არ გაცივდი არ გაუფლიანდე კაცო. მიდი. ესეც მიდი წავიდა. თათია მოაცვი. წავიდა თვილი ქუდი არა გა. ისეთი ქუსტი ფილტვები აქვს რა იცი. მიხრება უნდა ფილტვებს კაცო. ვაიმე ამან თუ ასე იარა მე არ ვიცი გამყიდა კაცო. დედა როგორ შეიძლება პლაშოვკას სულ კარგი. მიდი მოაცვი. რო არ ატარებს ჰაერს. ხო არ გქცივა ბიჭო? მიდი, ამან დამახვიტა ნერვები რა. აჰა, მოდი ამაგორებინეთ ეხლა. მიდი, აბა მივაწვეთ ეხლა, მივაწვეთ. წადი, გააგო. კაი. კარგი, არ უნდა თქვენი დახმარება, არ უნდა. ბავშვები თუ დაგარიწყოთ, უცებ შეიძლება ნერვებზე ვერ აბარ. მე რა ხდება კიდე? ვინ დამრჩა? უგულავა აქ. ვინ ახარ? რა ხდება? ბავშვები მიდიან თუ თქვენ მიდიხართ თუ რა ხდება? ბავშვები მიმყავს ექსკურსიაზე, ხო? გამოყვები რა მცხეთამდე რა. მე ახლა ამის ნერვები არა მაქვს თქვენ უთხარით რა ბავშვებო რა. რა სად მოდიხარ კაცო ექსკურსია არის და ბავშვები მიმყავს ბარძიაში. რა მაგრამ გამოყვებით კაცო მე მცხეთამდე რა. არა გინაცვალ არა მაქვს ადგილი ახლა არ მინდა რომ რაღაცა. დავდგები ფეხზე ახლა რა არა. კაცო ბავშვი ხო არა ხართ როგორ დადგები ბავშვებისთვის მაქვს გათვლილი ადგილი ხო მართალი. ბავშვი ვარ კაცო დოგოდა და ბავშვი ვარ გამოყვებით რა მატავდებედო და მე თმინდა თქვენამდე გამოყვებით და ადადი პრობლემა. ვაიმე ქეთათი დამოვან და იქ ჩამოვან. ვაიმე ულვაშებიანი ბავშვი პირველად ვნახე კაცო მატყუებს ეს რაღაც. წადი მძღოლი, აი მძღოლს დაელაპარაკეთ იქით რა. მგონი აქ არის? კი, მძღოლი აქ არის, მიდი. ვაიმე, კიდე ვინ არ არის? გაჩეჩილაძე აქ არის? დედა ამას შეხედე სა. გაჩეჩილაძე. ბიჭო, რო ჩაცუცკულ ხარ მათ ავტობუსთან და გიჩას ყველაფერი. გაგიცივდა ვაიმე დედა, ვაიმე ადექი გაცივდები კაცო, ადექი ზებით მოდი აქ. არა ვარ გაჩეჩილაძე მძღოლი ვარ. რა დაინახე, რა დაინახე? მასხარა, დაკიმასხარა. ბატო. სადოა? ბატონო, გამარჯობა. თქვენ პედაგოგი ბზანდებით. კი ბატონო, კი ბატონო. მე ვარ მძღოლი თვითონ რა. მძღოლი ვარ მე. ერთი რამე მინდა რომ გითხოთ, ბოდიშს გიხდით რა თქმა უნდა. მე ყოველთვის საკითხებში ვარ ძალიან დელიკატური ბავშვებს როცა ეხება საქმე. მე მწეველი ადამიანი ვარ, საერთოდ ბევრს ვწევი. ძალიან და აი ავტობუსში რომ მოვწიო ბავშვებს ხო არ შევაწუხებ და თქვენ საერთოდ. ვაიმე, შეგვაწუხებთო ბავშვებმა. შეგაწუხებთ ხო? ამ ჩემ ფეხებს ძალიან. ისა რა მინდა რომ ვთქვათ, ქალბატონო, თუ შეიძლება ეს რო დამასკოჩოთ რა ხელზე მარტო. აი ეს რატო უნდა დაგასკოჩოთ კაცო, ამ კაცი აქ არის ვითომ? რატო გენაცვალე და სარგეები მომპარეს ავტობუსზე და რაღაც რო უნდა გავიხედო უკან. დედა, კი ბატონო, ეხლავე. ეყოფა ერთი წუთით. აჰა. აი, მე მგონი რომ ვარძიამდე რა ივლის ასე ძალიან. თქვენი ჭირი, მე ეს ბავშვები ახლა მელოდებენ, მალე გავა, მე იქნებ მითხრათ, ეს არ გაგჭირდებათ, მე მჭირდება სახლში. არა მქონდა გამითავა. ქალბატონო, არ არის პრობლემა, ხა მანქანას მაინც ყურადღებით თვალს შევავლებ. უკანა ბადუშკა ვარ, გახეთქილი, იმას გამოვსვრი, წინა რესორია დასასვარგი მესამე იმას კარობკიდან წვეთავს, აქცევს საიდან? მოусმინე, გოგო, მოусმინე. კარობკა აქცევს, ქალბატონო. ცოტას, მაცადე, შვილო, მაგას ვყვები ახლა. კარობკა აქცევს, ცოტას იმას ჩამოვიხებ. 1-2 ლიტრი ბენზინის ფული თუ გაქვთ. რო გამოვრეცხო ბენზინით, გამოვახაშხაშებ იმას, კარგად ჩავასხამ და გაჩერდით ერთი წუთით, კაცო, ვინახა კაცანეთ, კა? რა ამყევით, იტკივით, კაცო, ერთი წუთით, ნაცალეთ, ხო შეიძლება რომ ვსაუბროთ. კაცი ლაპარაკობს 20 ლარს დაგადებინებთო, ხო უნდა მოამზადოთ, არა? ჩუმად იყავთ ერთი წუთით. მერე ბატონო. ხო და მერე ქალბატონო, თავიდანვე არ ჩასხდეთ ავტობუსში, რომ მივაწვეთ ყველა ერთად. თავარია რომ დავქოქოთ და რატო ჭირდება აკუმულატორია სუსტი თუ? კონდეს და სუსტი კონდეს არ დავეძებ. არა, საერთოდ არ. თუ გავდა უკაცრავად რა. ჯემალი. ჯემალი, ბატონო ჯემალ, კონდიციონერი ხო არის რამდენი ხართ თქვენ? 42 ველოდებით. 42. კი ქალბატონო, კონდიცირება გვაქვს, ეს გამომართვით თქვენ და დანარჩენს დაგხვდებათ ყველას თქვენთვის სიდენიაზე თქვენი კონდიციონერი. ეს რა არის ბატონო ჯემალ? კონდიციონერი. ეს თუ გინდა მომისმინეთ ერთი წუთი, კაცო, ეს არის დაბალი შეგიძლია გაზარდო. ვატყუებთ რაღაცას ბატონო ჯემალ, ამალად მითხარით და რას გატყუებთ ქალბატონო, სიგრილე იქნება, თქვენ არ დაგეზაროთ უბრალოდ. სიგრილე იქნება, შეიძლება წაგძვრეს თავი. კარგით ბატონო ჯემალ, კარგით მაშინ. კარგით მაშინ მივხედავ ქალბატონო მე და აქავარ თუ რამე. კი ბატონო, კარგად იყავით. ეს კარობკა ჩამომაღები. მას გაიძახით და წავალ, დაბა საჯადებაში არ წავალ, წავა აქ იქნები. ეს ვინ უნდა ჭამოს? მერე ვინ არ არის ტვიდე, კაცო, ეს გაჩეჩილაძე ხო გასაგებია. ვეფხვაძე სად არის? არ მიწერი, არა მაქვს დაპლიუსებული. ბაბუა ჩამოვიდა გერმანიიდან და. ვინც რაო? ბაბუა ჩამოვიდა გერმანიიდან. და ვერ მოდის? დიახ. ა ეხლა გაახსენდა ბაბუა მის საქართველო, ჰა? ეხლა გაახსენდა 50 წელში რომ მეორე მსოფლიო ომში სიტყვი რო შემოგვესწი. ჰა? დაბადებულები არ იყავ. ლეჩი, მაგას ვიძახი შენ, რომ მაგას ვიძახი, არ იყავი დაბადებული, ხო? ეხლა გავახსენდი ბაბუა მის. ხო, ძალიან კარგი. აბა მიდი ხართ უკვე? ხო, აი ვემზადებით, ეხლა აი მძღოლს ველოდებით, გვანიშნებს და უნდა წავიდეთ. კი ბატონო, კი ბატონო. გეხვეწებით, ჩემ მუსიკოს მიმიხედე კარგად რა. ბევრი არ ირბინოს და არ გამიაფრინდეს, თორე თავსაც მოვიკლავ რა, გეხვეწებით და წყალს არ გააკარო, ხო? კარგი, თორე რო გამიცივდეს, აი არ ვიცი რას ვიზავ რა, გავგიჟდები. ხეებზე არა უშვა, გეხვეწებით, ძიხს ნაყარი არაფერი არ ჭამოს. იქ რომ მიხარ გეხვეწები, კარგად აჭამე რა, ესე კაცი მიყვარს ძალიან და всё, ეგ არის. მიმიხედე გეხვეწები. მოიცით, ჩვენ არ მოდიხართ კაცო? არა, ეხა მე როგორ არ მოვდივარ, მაგრამ მე ხო ფეხებზე მკიდია ქალი ვარ. ხო და შენ მიხედე რა, მე ეგ უნდა ვიგულავო, ვიცეკო, დავლიო და გავერთო და აბა რა ვიცი. კარგი? კარგი. ეგრე ქენი, ხო? მოვიყვან ახლა დაუძახებ აბა. შენ ქალობას დედაბნე და აგიტყდა შენა. კარგია, ვაი რა კარგი ბიჭია. რა ხდება აბა ეგ? უკვე აფტავსელდებით? ბატონო? თუ შეცემ კაცი გიდებ ეგ ცემ კაცი ველდი. არა, არა. ე ცემ კაცი მიდე როც კევიცი ბე. რას გავსებ? კაცო ექსკურსიაზე მივდივარ რადუში ვინ არის? ვინ არის? გებერ ესე რი ბაშემ ცემ დუშეთში არ გიდა სად მიხედ? სად მიხედ? გვარდიაში. რა და ჩარკეს საკვაკე შანს გადახებ და გებერ სახო სოფლები ხე სახო შენი. გებერ. გაიდა ბაშე და დაგაჯო. მახე ფაში დაგიყეთ და გებერ. მე არ გვინდა ფშავი ვარძიაში მიმყავს ბავშვები რა. ე თქვენ ფშავი არა გაქვს პეპერი და შენ მე ეს ბავშვები. ჩემები არიან ხო? ჩემი ბავშვები. რა საწოდო დადგმა არ გიყავს არა მე ეთქობე მე? ვაიმე რებს იძახის კაცო ბავშვებთან რებს იძახი რა საწოდო დადგმა. ე მე ბავშვი მყავს ე მაგეთე მე ე მე კიდევ მე კაცო ვერ არის ბავშვებო ნუ უსვენ მახებო ეს ვერ არის ჩემი პედაგოგი ვარ მე პედაგოგი. ე ბავშვებს გაკეთება სასწავლი? ე კაცო გაგიშვა. რომელი სკოლა? 133. 133 სკოლა თუ ბავშვთ კარი გდან მუხიანი მარკეტინგზე. რებს ლაპარაკობ. გემედი. მიბძანდით რა. კე ჩარკეც მე გელახი მე პიცი კი. პიცი. ბავშვს რებს ელაპარაკებთ აბა. კი ბავშვი მე უკვე კე პიცი. მე. არ უნდა არა. მე წამყვანი, მე წამყვანი. ფოკუსებს გავაკეთებ წამყვანი. რა ფოკუსებს გავაკეთებ? ფოკუსები მე წამო გავაკეთებ. რა ფოკუსები იცი? მაგრამ ხე ხაჭაპური. მეთქე. არ წეს ფოკუსი რა. რა ფოკუსი? მაიდა ყველა მაიდა. ე მე ცეკლე გავალმე. ხო. გუთუჩი მოა ხაჭაპური აღარ იქნება ფოკუსია. სულე, დაიდა. მოიტანე ხაჭაპური. დედა ვინ იყო ესა? ვინ იყო? რო აქ ვინ არის კაცი როგორ შეიძლება რა? აი მე კიდე ვინ არის? ოი გამარჯობა, ბავშვებო სულ დავავიწყდე, ესე იგი ამ კაცმა ხო სულ გამაგიჟა. ეს არის ჩვენი გიდი. ჩემო ლამაზებო, ეს არ გვიხსნით ყველა. ვარძიაში ხო მგონი? ვარძიაში მივდივართ, მე გახლავთ პედაგოგი. ვარძია არის კლთეში ნაკვეთი სამონასტრო ანსამბლი, რომელიც დაიწყო 18-19 საუკუნეში ისტორიულ ჯავახეთში. ასპინძიდან 30 კილომეტრის დაშორებით მტკვრის მარჯვენა მარცხენა ნაპირზე. ერთხელ გიორგი მეფე სანაპირო წასვლა დიდებულებთან ერთად და თავისი პატარა ასული თამარის ფანძა უყარდა. შემდეგ თამარი გაიბნა, მას დაუწყეს ზედა და ეძახდნენ თამარ სათხარ, აქ ვარ ძია, და დაერქვა ვარძია. აბა, შვიდობით იმგზავრეთ, კარგად იყავთ. კარგად. მოიცა კაცო. სად მივწდებთ, არ მოყვებით ჩვენ ვარძიაში? რას მოყვებით? კაცო, ოცლარად ახლა თვითონ ვარძიაში წამოყვეთ. მოიცა, არ შედიოდა ოცლარში კაცო. გამალე რა თავი კაცო. ანანურში თქვენ ხართ, ხო კი ბატონო. ესე იგი ანანური გახლავთ მე-17 საუკუნის. აფერისტები და თქვენ კიდე რით ვერ გაგაჩუმეთ ერთი მითხარით, კაცო. მივდივართ, შვილო. მომისმინეთ ეხლა, დირექტორი უნდა მოვიდეს, ხო იცი დირექტორი? მოდის და ხო იცი რა ტიპია დირექტორს არანაირად ხმაური არ გაიგოს. დირექტორი თუ გაიგებს თქვენ ხმაურს, ხო იცი დაშლის დირექტორი. ჩასლის ყველაფერს. არ უყვარს უზდელი და თავხედი ბავშვები. მოწესრიგებულად დადექით აბა. აი მოვიდა. გამარჯობა ბავშვებო. კარგად მაგო ბავშვები გელოდებოდნენ. ვარ ხო ექსკურსიაზე? ხო წესრად იქცევი? კი, რა თქმა უნდა. ბავშვო, მე ერთ რაღაცა მინდა გითხრათ. სწავლის პროცესში ძალიან მკაცრი ვარ, იცით მე თქვენ არ მიყვარს ზედმეტი რაღაცები არ მიყვარს ზედმეტი საცავი. მაგრამ დაიმახსოვრეთ, რომ ექსკურსიაზე მე თქვენი ტოლი ვარ. ეს რა ვითამაშოთ? ბატონო ნუგზა. ვაიმე. ვაიმე ბატონო ნუგზა. მეზირებანას თამაშობ? წელებზე ვართ. კარგი, ვიყოთ წელებზე ვიყოთ. ბატონო ნუგზარ. კარგი, წავიდა, აბა თუ წელებზე ვიყოთ. წელები მოვიდი. ბატონმა ნუგზარმა მოიგო. მოიგო. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. მე 11 ბ კლასია. იჭერთ. რა კარგი კაცი იყო. საიმე რაშია საქმე აღარ გავედით კაცო? გავდივარ ხო? ეს რა გაქვს პირში კაცო? ვის ასაჭამთ, რატო ჭამთ საერთოდ რა არის? ვისია? რას ლაპარაკობთ ქალბატონო, ის კაპოტი ავხადე უკან, ბაგაჟნიკი და ის არა აქვს დამჭერი და მჭირდება რომ დაიკავოს. აა, ჭირდება მაშინ შეჭამია. ის დავიყო როგორ? აი, ის რა ქვია? ეს კარობკაში ხო არ გჭირდება? არა, არა. არა. არა, რადიატორს შევასხო, წყალს დავამატებ. კი ბატონო. დავამატებ წყალს და გავდივართ ქალბატონო? გავდივართო. არ წავა. რატომ იეცით ქათამი? დებილი ხარ დებილი, რატომ არ წავა? რატომ არ წავა? კარგი ეხლა კაცო, ჰა, გავდივართ ეხლა. გავდივართ. სად არის? ძღოლი სად არის? გავიდეთ ბატონო რა, დაიღანენ ბავშვები კაცო რა. მოვაწვეთ. დაგიჭერთ ამას. მოვაწვეთ. მოვაწვეთ, კი ბატონო. აბა მივაწვეთ ეხლა. ბავშვებო მივაწვეთ ეხლა, აბა წავიდეთ, ავტობუსს მივაწვეთ. ავტობუსს არა, ჯერ მე. აა, ჯერ თქვენ უნდა მოგაწვეთ. მე ვამაღვერო, გავდაყვანე. მოიცადე. მივაწვეთ. დროზე თუ არა გარდამოვიწია ვარდიეს დასვლა.